დღეს ჩვენ თქვენთან ერთად გავიგეთ თუ როგორ აწარმოებენ ჩვენ საყვარელ სემკის. მზესუმზირის გენოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორს მარცვლის ხარისხი წარმოადგენს. ჩვენ ვარჩევთ მხოლოდ საუკეთესოს. თქვენი სემკი ძალიან გემრიელია, როგორ გამოგდით ეს? წარმოებაში ჩვენ ვიყენებთ პროდუქციის მოხალვის ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიებს და შემდეგ რამდენიმე ეტაპად ხდება მისი წმენდა. და პირადად რამდენად ხშირად ამოწმებთ ხარისხს? მე ყოველდღე მივირთმევ სემკის. ეს ხარისხის საუკეთესო გარანტიაა. საქართველო ირჩევს სემკის.